ყველაფერი სახსრულებო პროცედურების შესახებ. Кредиторის მოთხოვნის დროული დაკმაყოფილება მოვალის ინტერესების გათვალისწინებით. Ბალანსის დაცვა და მხარეთა მორიგება როგორც აღსრულების პოლიტიკა. Радио Имедис Этершия. Гадасема Ахмасрулебели. Тамара Абрамишвилтан да Паата Шамугиястан ერთად. Тамара Абрамишвилтан да Паата Шамугиястан ერთად. მოგესალმებით თქვენს რადიო მსმენელებო, თქვენ უსმენთ გადაცემას აღმასრულებელი რადიო იმედზე FM 105.9 და ჩვენ სტუმრებთან ერთად ყოველ სამშაბათს 14 საათსა და 10 წუთზე ვსაუბრობთ ყველაფერზე საახსრულებო წარმოების ფარგლებში. მე ჟურნალისტი პაატა შამუგია გახმავართ და ჩემს კოლეგა თამუნა აბრამიშვილთან ერთად დღეს ვისაუბრებთ ჯარიმის კატეგორიის საქმეების აღსრულების წესზე და მხარების ინფორმირების მეთოდებზე. ჩვენი სტუმარია თბილისის საახსრულებო ბიუროს უფროსი აღმასრულებელი თინათინ მიქიაშვილი. მოგესალმებით, ქალბატონო თინათინ, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მივესალმები რადიო მსმენელებს. მოგესალმებით, ქალბატონო თინათინ, ძალიან დიდი მადლობა, რომ სტუმრობთ გადაცემას. მოდი თავდაპირველად დავიწყოთ საუბარი ჯარიმის კატეგორიებზე, საქმეებზე და შემდეგ უკვე განვავრცოთ ის საინტერესო დეტალები, რაც ყველა ჩვენი მსმენელისთვის არის საინტერესო. ანუ ამ შემთხვევაში ვინ გასცემს აღსრულებულ ფურცელს? ჯარიმის კატეგორიაზე საახსრულებო ფურცლებს გასცემს სასამართლო, მაგრამ სასამართლოსთან ერთად აღსრულების ქვემდებარე აქტი არის ადმინისტრაციული სამართალდარღვევის საქმეზე უფლებამოსილი ადმინისტრაციული ორგანო ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტის საფუძველზე. უფრო მარტივად, ანუ ვინ იგი არის? ანუ უფრო მარტივად რო გითხრათ, როგორც იურისტი, ხო, ანუ გასცემს იგივე საპატრულო პოლიცია აქვს ეს უფლებამოსილება, რომ გასცეს საახსრულებო ფურცელი. იგივე ყველაზე ნაცნობი რაც არის სიტი პარკი გასცემს და ნუ არის კიდევ სხვა ადმინისტრაციული ორგანოები, რომლებსაც აქვთ მერი ზედამხედველობის სამსახური, იგივე სამელიორაციის სამსახური. სიტი პარკს ალბათ უკვე ჩაანაცვლეს ახალი კომპანია, სატრანსპორტო კომპანია, კი ბატონო, კი მათაც აქვთ უფლება გასცენ საახსრულებო ფურცელი. ანუ ეს ფურცელი არის ჩვეულებრივი სასამართლოს მიერ გაცემული საახსრულებო ფურცის ტოლფასი, ხო? კი, რა თქმა უნდა, იგივე ანუ იგივე ძალა აქვს, იგივენაირად ხდება მისი აღსრულება, როგორც სასამართლოს მიერ გაცემული საახსრულებო ფურცელი. და რომ გავყვეთ ახლა ამ ეტაპებს, რა ხდება? პირველი ინფორმირება გულისხმობ, ანუ ჩამ გადაიწრა, დაიწყო საქმე, შეიძლება წარმოება. ანუ საქმის შემოსვლისთანავე ხდება, ესე იგი, ინფორმირება მოვალის. თუმცა პარალელურ რეჟიმში ხდება მოვალის ქონების მოძიება და დაყადაღება. ინფორმირება, აი პუნქტობრივად რო გავხდეთ, აი რო გავყვეთ, როგორ ხდება ინფორმირება? აი თქვენ შეტყობინება იგზავნება აღსრულების ეროვნული ბიუროდან 7 დღიანი ვადის, თუმცა მიუხედავთ იმისა, რომ 7 დღიანი ნებაყოფლობითი ვადა ეძლევა, მაინც პარალელურ რეჟიმში ხდება მისი დაუშვათ აი საბანკო ანგარიშების დაყადაღება, ყველაზე ისეთი მტკივნეული რაც არის. რა თქმა უნდა, მოთხოვნის ფარგლებში, ანუ რა მოთხოვნაზეც არის საახსრულებო ფურცელი შემოსული, იმ მოთხოვნის ფარგლებში ხდება ანგარიშების დაყადაღება და ასევე თუ კი რაიმე ქონება ირიცხება მოვალის სახელზე, ყველაფერს ავტომატურად ედება ყადაღა. ანუ ეს ერთგვარი პრევენცია, ხო? ვაძლევთ ვადას, მაგრამ მაინც ვაყადაღებთ. მაგრამ მაინც, კი ბატონო, და არ მოგაიტანოს თანხა და კი ბატონო, შეტყობინება რომ მიუვა, შესაძლებელია რომ მან ესე ვთქვათ გადამალოს ქონება, ან გაიტანოს ანგარიშიდან თანხა, რის შემდგომაც ჩვენ გაგვირთულდება აღსრულება და შესაბამისად შეტყობინება, აი შეტყობინება ითვლება უკვე ჩაბარებულად, ასე ვთქვათ, როდესაც პირი გამოგართმევთ ამ დოკუმენტს, თუ აი ხშირად არის რომ აი იმალებიან მაგალითად ადამიანები, ალბათ თქვენც ქონიათ პრაქტიკაში, როდესაც დედა ამბობს რომ არ ვიცი საერთოდ ვიზე ალაპარაკი, ან мама ამბობს რომ არ ცხოვრობს აქ დიდი ხანი, ანუ რა დროს ითვლება შეტყობინება ჩაბარებულად? პირველ რიგში, ანუ ყველაზე ხშირი შემთხვევა რაც ქონდა, ანუ რაც გვაქვს პრაქტიკაში, არის სიტი პარკის ჯარიმებთან დაკავშირებით, როდესაც თვითონ სიტი პარკის ჯარიმას არიბარებენ მოქალაქეები, როდესაც კურიერი მოდის მისამართზე და ოჯახის წევრი განაცხადებს უარს თუნდაც იმ ოქმის ჩაბარებაზე, რომელთაც მოქალაქე დაჯარიმდა, პირდაპირ სამოქალაქო საპროცესო კოდექსით განსაზღვრულია, როდესაც უარს აცხადებს ჩაბარებაზე, ის უკვე კანონით ჩაბარებულად ითვლება. შესაბამისად, ანუ აღსრულებიდანაც ხდება გაგზავნა შეტყობინების, შემდგომ უკვე აღმასრულებელი მიდის მისამართზე რომ ჩააბაროს,
თუ ვერ ხერხდება მისამართზე მოძიება მოვალის და ჩაბარება, შემდგომ უკვე ჩვენი საიტის საშუალებით ხდება საჯარო გამოქვეყნება, რაც ყველა ანუ კანონით განსაზღვრულია და შესაბამისად ითვლება ჩაბარებულად. ასევე უნდა კითხოთ City Park-თან დაკავშირებით, ბოლო პერიოდში სანამ ეს კომპანია გავიდოდა თბილისის ბაზრიდან და ნუ ჯერჯერობით არ ვიცით როგორ დასრულდება საბოლოოდ მერიასა და მათ შორის მიმდინარე სასამართლო დავა, მაგრამ ბოლო პერიოდში სანამ ოპერირებდა ბაზარზე იყო პრობლემები, რომ ადამიანები დარწმუნებული ვარ, თქვენს ჰქონდათ ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც მოგმართავდნენ და ამბობდნენ, რომ ჩემს გარშემო ძალიან ბევრი ადამიანი იყო ესეთი, არ ჩაგუბარებია, არ მიგვიღია City Park-ისგან, არ ვცხოვრობდით საერთოდ ძველი სახლი იყო, სადაც ახალი ბინადრები არის და შემხებლობა არა გვაქვს, თუმცა აღსრულების ბიუროს გვქონდა დაყადაღებული და უშოთ მათი საბანკო ანგარიშები იქნებოდა, ქონება იქნებოდა თო ასე შემდეგ. აი რასთან მქონდა მაშინ საქმე? იმიტომ რომ გვინდა თუ არ გვინდა City Park-ი, ან თქვენი ყავით ეს ორგანიზაცია, რომელიც აყადაღებდა და ადამიანები ამბობდნენ, რომ აი არ ვიცოდი საერთოდ რა მქონდა შემხებლობა. ანუ ეს დავარანდეთ ხელს უშლის საახსრულო წარმოებას მაშინ ესე რომ გავმიჩნოთ. ხო, ანუ საახსრულო წარმოებას თუ კი დავიწყეთ ჩვენ წარმოება, ანუ მხარეს, ანუ ამ შემთხვევაში დაჯარიმებულ პირს შეუძლია მიმართოს, კონკრეტულად City Park-ის შემთხვევაში ვიძახი, შეუძლია მიმართოს და აღნიშნული ოქმი დაჯარიმების გასაჩივროს თვითონ City Park-ში, მის ზედამხედველ ორგანოში, მერიაში და ასევე მიმართოს სასამართლოს ამ ოქმის გასაჩივრების მიზნით. თუმცა ამ პერიოდში, როდესაც მხარე მიმართავს გასაჩივრების მიზნით, მან უნდა მოითხოვოს საახსრულებო ბიუროში საქმის შეჩერება. რო ანუ ამ საქმეს საბოლოო დავის გადაწყვეტამდე, რო ანუ მას ეკისრება თუ სანამ ადამიანი დაამტკიცებს მის სიმართლეს, თუ ვერ დაამტკიცებს, ყველა ვარიანტში საახსრულებო წარმოება უნდა იყოს შეჩერებული. წინააღმდეგ შემთხვევაში აღმასრულებელი ჩვეულებრივად აგრძელებს საახსრულებო მოქმედებებს. კანონის საჭიროებს სასამართლოს, მერიის სასამართლოს თუ მიმართავს, რა თქმა უნდა სასამართლომ უნდა გასცეს, თუ City Park-ს მიმართავს City Park-ი, ყველა ვარიანტში City Park-ის ზედამხედველი ორგანო არის მერია, გადაუგზავნის მერიას და შესაბამისად მერია უწერს წერილობით, რომ უნდა მოხდეს აღნიშნული წარმოების შეჩერება. ამ პერიოდში ეს ყადაღა, რომელიც უკვე დადებული აქვს, რა ხდება? თუ კი ყადაღა დადებული აქვს, ანუ საქმე აღსრულებაში ჩერდება იმ ეტაპზე, რა ეტაპზეც არის შესაბამისად აღსრულების ეროვნული ბიურო მოკლებულია შესაძლებლობას, რომ თუნდაც ამ დავის პერიოდში, სანამ საბოლოოდ გადაწყდება ეკუთვნის თუ არ ეკუთვნის ამ ადამიანს ამჯარი მის გადახდა, ყველა ვარიანტში საქმე ჩერდება იმ ეტაპზე, რა ეტაპზეც არის, თუ გავრცელებულია ყადაღა, რა თქმა უნდა ისევე რჩება ყადაღა, თუ არა და ნუ ჩვეულებრივად სარგებლობს. აქ ერთი საინტერესო დეტალია, ანუ ყადაღა ედება ანგარიშებზე მხოლოდ იმ თანხაზე, იმ რაოდენობაზე, რამდენიც გამოდის ჯარიმის კატეგორია და არა ზოგადად ანგარიშებზე არსებულ თანხებზე. კი, რა თქმა უნდა, აღმასრულებლისგან მოთხოვნა დაყადაღების შესახებ იგზავნება მხოლოდ და მხოლოდ იმ თანხაზე, რაც არის მოთხოვნა, როგორც ადმინისტრაციულ საქმეებზე, ასევე სამოქალაქო საქმეებზეც. რადგან City Park-ი მაინც აქტუალურია და კიდევ ერთი დავამატოთ, ანუ ამ შემთხვევაში City Park-ის ნეული თემა იყო, ნუ ჯერჯერობით რჩება კიდე. ჯამში თანხა შეადგენს 192 ლარს, ანუ 10 ლარიანი ჯარიმა შეადგენს 192 ლარს. ესეც რო გავშიფოთ, რამდენი აქვს City Park-ის, რამდენი აღსრულების? ანუ City Park-ის შემთხვევაში, ანუ 10 ლარიან ჯარიმის გადახდა თუ არ მოხდა, განხორციელდა შესაბამისად 30 კალენდარული დღის შემდგომ ემატება საურავი 150 ლარი და თუ კი ეს 10 ლარიანი ჯარიმაც და 150 ლარიც არ იქნა დაფარული, City Park-ი მოგმართავს აღსრულებაზე 160 ლარის ფარგლებში. ხოლო როდესაც აღსრულებაში შემოდის საქმე ადმინისტრაციული კატეგორიის საქმეებზე, პირდაპირ არის ჩვენი კანონით, ანუ აღსრულების კანონით განსაზღვრული საფასური, რომელიც ამ შემთხვევაში შეადგენს 32 ლარს, ანუ ჯამში მოქალაქეს გადასახდელი აქვს ერთი City Park-ის ჯარიმა 192 ლარი, თუკი აღსრულებაში შემოვიდა საქმე. კავტონტინე, აუცილებლად უნდა გკითხოთ, რომ განუ ცოტა ვრცლად დავსვის შეკითხვა, მაგრამ რამდენად ხშირად ხდება, რომ მოქალაქემ საერთოდ არ იცის, რომ ამხელა პრობლემის წინაშე დგას 10 ლარიან ჯარიმა, უცებ გადაიქცა 192 ლარიან ჯარიმად? თქვენ რამდენად პრაქტიკაში გაქვთ ესეთი? პრაქტიკაში ძალიან ხშირია ესეთი შემთხვევები,
შესაბამისად რა ეტაპზეც ვახერხებთ ინფორმირებას მოქალაქეებისას, ისინი მიმართავენ და სხვათა შორის ძალიან ხშირია შემთხვევა, როდესაც მოქალაქეს მიუმართავს მერიისთვის, ანუ სატრანსპორტო კომპანიისთვის, რომელიც არის City Park-ის ზედამხედველი ორგანო, გაუსაჩურებია აღნიშნული ჯარიმა და დაუკმაყოფილებია მომხდარა ამ საჩურის დაკმაყოფილება. და მას მხოლოდ გადასახდელი ექნება 10 ლარიანი ჯარიმა. ანუ საბოლოოდ გამოდის, რომ არ ვიცი ხა მიზან მიმართულად თუ არა მიზან მიმართულად, ბევრ შემთხვევაში არასწორად არის დაკისრებული საურალო ჩაბარდა და ჩაბრობდი თუ არა. შემთხვევაში არის თუ ანუ როდესაც ზუსტად აი ამ ოქმების ჩაბარების გასაჩივრება ხდება, ძალიან ხშირი იყო ესეთი შემთხვევები, თუმცა შემდგომ უკვე City Park-ი გადავიდა ისეთ რეჟიმზე, რომ როდესაც ანუ მასიური სახე მიეცა ამ ყველაფერს და ხდებოდა ამ საურავების გაუქმება, City Park-ი ჩაბარებას ახდენდა კურიერის საშუალებით, რომელიც ახორციელებს ვიდეო გადაღებას და შესაბამისად უკვე მტკიცებულებები აქვთ, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში როდესაც მოქალაქე თვითონ დაჯარიმებული პირი ხდებოდა მისამართზე, ეუბნებოდა რომ არისო ეს პიროვნება და შემდგომ უკვე დავის საგანი ხო და დავის საგანი ხდებოდა და შესაბამისად კაპიტანთან აუცილებლად უნდა გკითხოთ ესეთი რამ, ანუ ადამიანები ხშირ შემთხვევაში ალბათ დამეთანხმებ ძალიან ბევრია რომ ჩვენს ქვეყანაში რომელიც დავშვით გაყიდა გაასხვისა ქონება და რეალურად უკვე ბინის ახალმფლობელთან შემხებლობა არ აქვს არანაირი გარდა იმისა რომ ჩაწერილია აქ და ბინის ახალმფლობელს აღარ სურს რომ ამოწეროს. მე როგორც ვიცი თუ არასწორია იქნებ მითხრათ, მეზობელმაც რომ მოაწეროს ხელი ითვლება ჩაბარებულად, ხო? ანუ ჩვენს მომსმენელს რომ განვმარტოთ რომ მაინც და მაინც დედა მამამ და მე რომ ჩავიპარო აუცილებელია თუ დავშეთ მეზობელმა მოაწერა ხელი, შესაძლებელია თუ არა კომპანიას ქონდეს ანუ ახალმომფლობელმა ბინის ესეც ჩაბარებულია. ხო, რა თქმა უნდა, არა, ეგ ჩაბარებულად არ ითვლება არც ერთ შემთხვევაში, ჩაბარებულად მხოლოდ იმ შემთხვევაში ითვლება თუ კი ჩაიბარა ოჯახის წევრმა, რომელიც ცხოვრობს ამისამართზე. ნუ რა თქმა უნდა, ეს არის დედა მამა, დედმამიშვილი, ხო, ნუ არის შემთხვევები, როდესაც შეიძლება იყოს ბიძაშვილი მაგალითად, თუმცა თუ კი ის ცხოვრობს აღნიშნულ მისამართზე, ეს ჯარიმა ჩაბარებულად ითვლება და თუ კი მეზობელმა მოაწერა ხელი, ეს არც ერთ შემთხვევაში ჩაბარებულად არ ითვლება. იმ შემთხვევაში შეიძლება ანუ ხშირ შემთხვევაში ყოფილა რომ ანუ კონფლიქტი მაგ დაუშვათ თუნდაც დედასთან ან მამასთან უთქვამს ბევრს და რო წასულა გაუსაჩურებიათ ეს მერიაში, დაუმტკიცებიათ აღნიშნული ფაქტი და შესაბამისად მერიას გაუქმებია აღნიშნული ჯარიმა. ანუ გამოვალი მდგომარეობა არ არის მთავარია სანამ ახსრულების პროცესი დაიწყებს და ჩართობით მანამდე ადამიანმა ნახოს ყველა გზა. ხო, რა, ახსრულების პროცესშიც არ არის გამოვალი მდგომარეობა, შეუძლია მოვალეს თუ დაუშვათ ხშირ შემთხვევაში, ანუ არის ხოლმე ისეთი შემთხვევები, როდესაც ერთ პიროვნებაზე შეიძლება იყოს რამდენიმე ჯარიმა, 10 ან მეტი. და შესაბამისად ერთიანად გადახდა ამ ჯარიმების შეიძლება რომ ანუ გაუჭirdეს მოქალაქეს, შესაბამისად შეუძლია მოგმართოს ახსრულების ეროვნულ ბიუროს, მოითხოვოს ამ ჯარიმების განწილვადება და შესაბამისი ბიუროს უფროსი განიხილავს აღნიშნულ საკითხს და გადაწყვიტავს დაუკმაყოფილდება თუ არ დაუკმაყოფილდება ეს განწილვადება. აი გაუგებარი რომ არ იყოს, აქ საუბრობთ არა მხოლოდ City Park-ზე, არამედ ზოგადად ჯარიმების კატეგორიაზე. კი, კი, რა თქმა უნდა, ყველა აბსოლუტურად ყველა ჯარიმის კატეგორიაზე. კარგი, რეკლამა და რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ყველაფერი სახსრულებო პროცედურების შესახებ. ბალანსის დაცვა და მხარეთა მორიგება როგორც აღსრულების პოლიტიკა. რადიო იმედის პირდაპირ ეთერშია გადაცემა აღმასრულებელი. ყველაფერი სახსრულებო პროცედურების შესახებ. ბალანსის დაცვა და მხარეთა მორიგება როგორც აღსრულების პოლიტიკა. რადიო იმედის პირდაპირ ეთერშია გადაცემა აღმასრულებელი. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ დღევანდელი სტუმარია უფროსი აღმასრულებელი აღსრულების ბიუროს თინათინ მიქიაშვილი, გადაცემის სამყვანები კი მე თამარ აბრამიშვილი და პაატა შამუგია. ჩვენ გადაცემის პირველ ბლოკში გარკვეულწილად განვიხილეთ ვრცლად City Park-ის ჯარიმები და რაც აქტუალური იყო, რამე ხო არ არის ისეთი, რომ აი City Park-ის ჯარიმებთან დაკავშირებით ადამიანმა უნდა იცოდეს რაც დაეხმარება. მომდა არა მარტო City Park-ი, რაღაცა ძალიან სუბიექტური ბიუროა და ესეთი
ჩვენი პოზიცია რო არ გქონდეს City Park-ზე, კარგია ცუდი ეს სხვამ განსაჯოს მოქალაქეებმა, ზოგადად ჯარიმის კატეგორია ბევრია, ხო, პატრულის ჯარიმა და ასე შემდეგ. კი, საპატრულო პოლიციის ჯარიმები საკმაოდ ხშირია, მაგალითად 10-ლარიანი და 20-ლარიანი ჯარიმები, რომლის გადახდა შეიძლება მოქალაქე საერთოდ დაავიწყდეს და ამოუვარდეს თავიდან, რომელიც ანალოგიურად შემოდის აღსრულების ეროვნულ ბიუროში. აღსასრულებლად ამ შემთხვევაში იგივე პროცედურები არის, თუმცა აი მაგალითად 10-ლარიანი ჯარიმის კატეგორია რო ავიღოთ, ამ შემთხვევაში 10-ლარიან ჯარიმაზე საურავი არის ჯარიმის ორმაგი ოდენობა, ანუ 20 ლარი. შესაბამისად კიდე რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის და რაზეც ანუ ეს საპატრულო პოლიციის ჯარიმებს ეხება, როდესაც პატრული აჯარიმებს ეხა, არ ვიცი ზუსტად, მე ვერ ვიტყვი, ანუ პატრული აფრთხილებს თუ არა ამის შესახებ, თუმცა ქვითარს რომელსაც აბარებს მოქალაქეს, იქ უკანა მხარეს განმარტებული არის, რომ ამ 10-ლარიანი ჯარიმის გადაუხდელობის შემთხვევაში მოქალაქეს მართვის უფლება ერთმევა 6 თვით. რაც აქტუალური. ანუ ეგრეთ წოდებული ნიშენია. კი, კი. ხო, ანუ ჩვენთან მხოლოდ პოლიციასთან უფრო ფრთხილად არის. კი, ანუ უბრალოდ ჩვენთან შემოდის მხოლოდ საურავის ნაწილში, ხოლო იმ 10-ლარიანი ჯარიმის ნაწილში აქვს ეგრეთ წოდებული ნიშენია, რომელიც არ იცის მოქალაქემ და შესაბამისად კაპიტანტინა თიმსმენელი ამოდით მივცეთ შესაძლებლობა რომ დასვას შეკითხვა, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, დასვით შეკითხვა. ალო. მოგესალმებით კაპიტანო. გამარჯობა. მოგესალმებით. კი პრობლემა. დიახ. ბანკიდან მაქვს გამოტანილი პენსია. დიახ. 2016 წლის 2 ნოემბერს. დიახ. მერე გავიდა რამოდენიმე თითქმის ერთი წელი და მერე კიდე გამოვიტანე 200. რამოდენიმე თვის მერე ისევ სამანტყოფოში მოვხდი და კიდევ გამოვიდა, სულ მაქვს 2400 გამოტანილი. და ეხლა მე კი არ აკლდება, ესე იგი რო ვთხოვე რომ მე რო ვიშოვო ახლა და შემოვიდან, რამოდენი უნდა მოვიტანო მეთქი და 2400-იო და 2016-დან აქამდე 4000 უკვე დატოვებულია თვეში, იტოვებენ 100 ლარს. დიახ. გასაგებია ქალბატონო თქვენი შეკითხვა. ძალიან დიდი მადლობა რომ დარეკეთა დასვით შეკითხვა. ქალბატონო თინათინ, მოდით შევეცდები გარკვეულწილად თქვა ამ საკითხთან დაკავშირებით. ეს არის ბანკის პოლიტიკა უკვე და ის გადახდილი თანხა ქალბატონო სამწუხაროდ რაც 2016 წლის 2 ნოემბრიდან იხდიდით ეს მიდიოდა პროცენტში. შესაბამისად თუ თქვენ გაქვთ გადაცდენა შემდეგ ჯარიმები ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამაში მხოლოდ ვინც დაგეხმარებათ რომ გაარკვიოთ, ეს არის ბანკი. იმ შემთხვევაში მე არ გისურვებთ ამას, მაგრამ თუ თქვენ პრობლემის წინაშე აღმოჩნდებით და უკვე აღსრულებაზე იქნება საუბარი, ამ დროს უკვე შეგეძლიათ მიმართოთ ქალბატონ თინათინს და როგორც აღსრულების ბიურო განწილვადებას გააკეთებს დარწმუნებული არ იმდენი შეუძლია მიმართოს სასამართლოს, თუ კი ფიქრობს რომ არაადეკვატური პროცენტები დაერწო, როცა აღსრულებაში შემოვა საქმე. ისედაც არის ესეთი სიტუაცია კონკრეტულ შემთხვევაში, ანუ ბანკის პროცენტებთან ჩვენ ხა ამ შემთხვევაში აღსრულებას არანაირი შეხება არ აქვს. აღსრულება მხოლოდ მას შემდეგ ერთობა რაც გამოიცემა სასამართლოს მიერ საახსრულებო ფურცელი ან იგივე აღსრულების ეროვნული ბიუროს სამსახურის გამარტივებული სამსახურის მიერ გამოიცემა გადახდის ბრძანება. ორივე შემთხვევაში თქვენ გაქვთ უფლება რომ ანუ იმ შემთხვევაში თუ კი სასამართლოდან მოგივათ უწყება წარდგეთ სასამართლოს წინაშე, აღნიშნული დააფიქსიროთ, ეს უკვე მოსამართლეზეა და ბანკზე არის დამოკიდებული რას გადაწყვეტავენ და რას დაგაკისრებენ. ანალოგიურად როდესაც გამარტივებულ საქმის წარმოებაში შემოდის საქმე, რასაც მოითხოვს ბანკით, შეგიძლიათ არ დაეთანხმოთ და იქაც შეიძლება რომ მოხდეს მორიგება თქვენ შორის, ხო, ანუ კი, რა თქმა უნდა, აღსრულება ერთვება მხოლოდ და მხოლოდ სასამართლოს ან გამარტივებული საქმის წარმოების შემდეგ. ან მარტივად რო უთხრათ, შეიძლება გაიაროს კონსულტაცია იურისტთან. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას აქვს მსგავსი სერვისი, რომ უფასოდ ტარდება ქალბატონო კონსულტაცია, ასევე My Advocate-ი, რომელიც ჩვენი პარტნიორია, ჩვენს რადიო მსმენელებს თავაზობს ამ სერვისს და მოდით გაიარეთ კონსულტაცია და გისურვებთ, რომ აღსრულების ბიურომდე არ მივიდეს საქმე, ესე მოაგვაროთ ბანკთან თქვენი ურთიერთობა. და თამუნა, სანამ ინფორმირების მეთოდებზე გადავალთ, მე კიდევ ერთი წუთი მინდა განწილვადებას დავუ
დაუბრუნდეთ, ამ შემთხვევაში City Park-ი არ ალბათ ჯარმის კატეგორიებს, ანუ განწილვადების ვინაკეთებს განწილვადებას, ამ შემთხვევაში ვინ გამოსცემს ანებას, უფრო არა City Park-ზე მარტო, ზოგადად ჯარმის კატეგორიაში და ზოგადად დაახლოების პროცესში. ზოგადად ჯარმის კატეგორიაზე განწილვადების შესახებ გადაწყვეტილებას იღებს აღსრულების ეროვნული ბიურო, მას შემდეგ რაც გამოიკვლევს ამ შემთხვევაში მოვალის, ანუ დაჯარიმებული პირის ქონებას, გაითვალისწინებს ერიცხება თუ არა ხელფასი და ასე შემდეგ. ამის შემდგომ მიიღებს ხონ, ანუ ბევრი აქვს რაოდენობა პროტესტა. ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ ჯარიმის შემთხვევაში გადაწყვეტილებას იღებს აღსრულების ეროვნული ბიურო და ანუ მეორე მხარე არის თქვა, ანუ ჯარიმა შეიძლება არ იყოს, მაგრამ ზოგადად ახალ წარმოების პროცესში ხო არის განცხადება, თქვა ბანკი, კერძო პირი, ამ შემთხვევაში ახსრულების ეროვნული ბიურო ვერ მიიღებს განცხადების ბრძანებას. ამ შემთხვევაში ახსრულების ეროვნული ბიურო ვერ მიიღებს გადაწყვეტილებას, თუ კრედიტორი ყავს ჩვენ ფიზიკური პირი იქნება ეს თუ იურიდიული პირი, ამ შემთხვევაში მოქალაქეს მოვალეს შეუძლია მოგმართოს განცხადებით განცხადების შესახებ, აღმასრულებელი შუამდგომლობას გაუწევს მხარესთან, ამ შემთხვევაში კრედიტორთან, და თუ კი კრედიტორი დათანხმდება ამ განცხადებას, რა თქმა უნდა ახსრულების ეროვნული ბიურო ყოველთვის მზად არის რომ მოახდინოს ესეთი მორიგებები. და რადგან ცოტა დრო გრჩება ინფორმირების მეთოდებზე რო ვისაუბროთ, როგორ შეუძლია თვალყური ადევნოს, ანუ იცოდეს რა ხდება მისი საქმის წარმოების ფარგლებში კრედიტორმაც და მოვალემაც. ანუ ამისთვის რა არის საჭირო, დავრეკოთ ინტერნეტში ვნახოთ თუ რამდენად გამჭვირვალეა პროცესი მოკლედ სახსრულ წარმოებაში. ინფორმირების მიზნით მოქალაქეს, როგორც კრედიტორს, ასევე მოვალეს შეუძლია მიმართოს ახსრულების ეროვნულ ბიუროს, როგორც თვითონ ბიუროში კონსულტანტებთან შეუძლია მოიპოვოს საქმის შესახებ ინფორმაცია, ასევე საქმის დარეგისტრირებისას მოქალაქეს ეძლევა უნიკალური კოდი, ეგრეთ წოდებული გადახდის იდენტიფიკატორი, რომლითაც შეუძლია ელექტრონულად ახსრულების ეროვნული ბიუროს ვებგვერდიდან შევიდეს და ნახოს რა მოქმედებები გაატარა აღმასრულებელმა მის საქმეზე. ასევე შეუძლია Facebook გვერდის მეშვეობით მიმართოს ახსრულების ეროვნულ ბიუროს, დაუსვას თუ კი რაიმე შეკითხვა აქვს და მეილის საშუალებით, რომელიც მითითებული არის ჩვენს საიტზე nb.gov.gz-ზე, და აგრეთვე call center-ი, რომელიც აუღალავთ ესე რომ თქვა მოგჩაუხრელად მუშაობს იმისთვის, რომ ყველა მოქალაქეს გასცეს სათანადო პასუხი, თუმცა მინდა რომ ძალიან ბევრი ზარია და ძალიან დიდია ნამდვილად, ხო, ცოტა ჭირს დაკავშირება, თუმცა call center-ის შემთხვევაშიც აუცილებლად, როდესაც მოქალაქე უკავშირდება, მან უნდა იცოდეს ის უნიკალური კოდი, ვინაიდან არ მოხდეს დაუშვათ სხვა პირზე ინფორმაციის გაცემას. სხვა შემთხვევაში ოპერატორი ვერანაირ ინფორმაციას ვერ მიაწოდებს. პირადი ნომრით წარმოების ფარგლებში ვერ მიიღებს ინფორმაციას. პირადი ნომრით ვერ მიიღებს ინფორმაციას. მაგრამ მიიღებს კონსულტაციას, ზოგადად. ზოგადად კონსულტაციას რა თქმა უნდა მიიღებს. რა შეიძლება ვებგვერდზე თვითონ ელექტრონულ წარმოებას. ანუ ეს პროგრამა ითვალისწინებს, რომ ანუ ყველა მოქმედება არის სასახული და შეუძლია ნახოს მხარემ რა გააკეთა ამას. ყველა მოქმედება შეუძლია ნახოს გარდა კონფიდენციალურისა, რომელსაც მინიჭებული აქვს შესაბამისი სტატუსი, და ამ კონფიდენციალური ინფორმაციას ესე ვებგვერდის საშუალებით ვერ შეძლებს მოქალაქე რომ მიიღოს ეს ინფორმაცია. ზოგადად ეტაპებს და პროცესებს. ზოგადად ეტაპებს, რა თქმა უნდა, კი ბატონო. ბატონო დაადوار და ადგილს მოვალეს და ასე შემდეგ. მაგ ინფორმაციას ყველაფერს მიიღებს. ანუ მოსფა საჭირო არ არის ბიუროში. არა. შეუძლიათ ხოლმე, ანუ როგორც სატელეფონო კონსულტაციით, ასევე ონლაინ საშუალებით. და ერთი კითხვაც მგონი დრო გვეწურება, მაგრამ მოვალთა რეესტრი ძალიან მოკლედ რომ მიგვიხილოთ, მოვალთა რეესტრი რაღაცა არის, ეს არის რაღაც შავი სია, როგორც ამბობენ ხოლმე ადამიანები, რაღაცა ცუდი სია, შავი სია და ასე შემდგომ, რა არის მოვალთა რეესტრი? ცუდი პატა ხო ხედავ შენ დაიწყე ამ სიტყვის გამოყენება. არა, მოვალთა რეესტრი არის ხოლმე ესეთი ასოციაცია რაღაცა, აი მე მოვალთა რეესტრი ეს არის ელექტრონული, ესე რომ ვთქვათ, ანუ ელექტრონულად ხდება ასახვა, ბაზა, რომელშიც რეგისტრირდებიან ის მოვალეები, ვისაც შემოდის ახსრულებაში საქმე. ანუ როდესაც საქმე შემოდის ახსრულებაში, იქნება ეს ადმინისტრაციული ჯარიმა თუ თანხის აკისრება ფიზიკური ან იურიდიული პირის სასარგებლოდ, მაშინვე ხდება რეგისტრაცია პირის მოვალთა რეესტრში. მოვალთა რეესტრი ზღუდავს ავტომატურად უკვე მოვალეებს
მრავალის სახელზე არსებული ქონების გასხვისებას, ან რაიმე სანიფთო უფლებით დატვირთვას, იმ მხოლოდ იმ ქონებაზე, რომელიც ექვემდებარება რეგისტრაციას. შესაბამის ორგანოში იქნება შინაგან საქმეთა სამინისტრო, საჯარო რეესტრი. ვადა აქვს მოვალეთ არის, აი მე მაგალითად დავშოთ, ვარ მოქალაქე, რომელსაც არ მაქვს არანაირი ქონება, არ მუშაობ, არ მერიცხება ხელფასზე, ან ვიღებ ხელზე ხელფას, არის ესეთი სამწუხაროდ ლევათ ეგრეთ წოდებული და ბერუსულ სიტყვას ვიყენებ ვადა მე და შენ ამ გადაცემაში და აი ვადა, აი მთელი ცხოვრება ვიქნები ამ მოვალეთ რეესტრში, რომ აი სადღაც ვიღაცამ რამე არ ჩამერიცხოს, თუ აქვს ვადა მოვალეთ რეესტრში? ანუ ეს პირდაპირ დამოკიდებულია საახსრულებო წარმოებაზე, ზოგადად და აღსრულების ხანდაზმულობის ვადა არის 10 წელი. თუ კი ანუ იმ პერიოდში რამდენი ხანიც იქნება აღსრულებაში საქმე, პირი იქნება მოვალეთა რეესტრში. შესაბამისად ესე რომ ვთქვათ, ზოგადად 10 წელი რო ავიღოთ, თუ კი აღსრულებაში იქნება 10 წელი. Ну, თუ კი მოვალე დაფარავს ვალდებულებას, როგორც კი ვალდებულება დაფარული იქნება, იმ წუთასვე ხდება მოვალის ამორიცხვა მოვალეთა რეესტრიდან. მოვალეთა რეესტრის შემთხვევაში, ანუ აღმასრულებელს აქვს საშუალება, რომ მოიპოვოს ინფორმაცია მისი მოვალის საბანკო ანგარიშების შესახებ, თუ კი რაიმე ახალს გახსნის. ბანკი მაშინ უგაწოდებს ინფორმაციას აგრეთვე საჯარო რეესტრში, იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროში. როდესაც მოვალთა რეესტრში რეგისტრირებული პირი ინფორმებს ქონებას, მაშინვე ხდება აღმასრულებლის ინფორმირება და შესაბამისად ავტომატურად, როგორც მოვალთა რეესტრით, ხდება ყადაღის გავრცელება. მოვალთა რეესტრი კონფიდენციალურია თუ მიუწვდება სხვასას ინფორმაციას ახალი? არა, კონფიდენციალური არ არის. ანუ მე მაგალითად დავინტერესდი კონკრეტული პირის ინფორმაციით, ამ შემთხვეში როგორ შემიძლია მოვიწიო აი რიცხვი ხება თუ არა მევალეთა რეესტრი? კი, კი, როგორც ჩვენ საიტზე, ასევე თუ არ ვწდები საჯარო რეესტრსაც აქვს აღნიშნული აღსრულებისეროვნული ბიუროს ვებგვერდზე MBGOCHI, ჩამოთვალი არის სერვისები, მათ შორის ერთ-ერთი ეს არის მოვალეთა რეესტრი და მოვალეთა რეესტრში ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია ჩაწეროს საკუთარი სახელი და გვარი, ან პირადი ნომერი და არა მარტო საკუთარი, არამედ სხვისიც და შეუძლია ნახოს ამა თუ იმ მოქალაქეს, თქო მე შემიძლია როცა გადავწოთ რომ ბიზნესი დავიწყო თამუნა შენთან ერთად, ნახო თამუნას აქვს თუ არა რაიმე ვალი. აქედან გამომდინარე, როგორც აღსრულებაში ამბობენ, მოვალეთა რეესტრი ეს არის ერთგვარი ის ბაზა, სადაც შეგვიძლია პარტნიორის არჩევის შემთხვევაში და ეს პარტნიორი იქნება, ეს პარტნიორი იქნება ცხოვრებისეული თუ ბიზნეს პარტნიორი, გადაამოწმო სანამ იგივე უძრავიან მოძრავი ქონების შეძენის შემთხვევაში და ნახოთ რომ არის გადაამოწმოს კორტინება. უძრავიან მოძრავი ქონების შეძენის შემთხვევაში საშუალებას გაძლევს სხვა კატა. მარტო ის მოვალთა რეესტრში არ არის სრული სია, ვისაც აღსრულებაში საქმე აქვს. უზრუნველყოფილი და არაუზრუნველყოფილი, ანუ არის კატეგორია საქმეების, ხო, რა თქმა უნდა, ეს ეხება მხოლოდ თანხის გადახდევინებას, რომ როდესაც მოთხოვნა არის არაუზრუნველყოფილი. და ნუ ადმინისტრაციული კატეგორიის ჯარიმები შესაბამისად, ანუ უზრუნველყოფილი კატეგორიას არ სჭირდება, რადგან ალიმენტის კატეგორიასაც ეხება აღნიშნული. მხოლოდ უზრუნველყოფილი მოთხოვნის შემთხვევაში ისიც ალბათ იმ ეტაპზე, რა ეტაპზე, სანამ არ მოხდება უზრუნველყოფილი ქონების ან მოძრავი ქონების რეალიზაცია აუქციონზე, მას შემდეგ თუ კი ამონაგებით ახლა არ იყოფა, ხშირ შემთხვევაში ახლა პრაქტიკაში ესეა, რომ ანუ ესეთ უზრუნველყოფილ საქმეებზეც ხდება შემდგომ უკვე, რაც მოხდება უზრუნველყოფილი ქონების რეალიზაცია შემდგომ, მაინც თუ კი მოთხოვნა არ დაიფარება ამითი, პირი რეგისტრირდება მოვალთა რეესტრში. ანუ რომ გაიყიდა თქვა ის იპოთეტიკური ბინა, იმის შემდგომ თუ კიდევ მორჩა მოთხოვნა, არ მოთხოვნის დაკმაყოფილება არ მოხდა სრულად, შესაბამისად პირი რეგისტრირდება, ოღონდ ესეც აუცილებლად სამართლოთი უნდა იყოს განსაზღვრული. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ თინასე, რომ მიყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს. თინათინ მიქიაშვილი უფროსი აღმასრულებელი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი და ალიმენტი ახსენეთ თქვენ და მე აუცილებლად უნდა თქვა თქვენი მისამართით კომპლიმენტი ალიმენტებთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი ჩემი კოლეგა იქნებოდა თუ ჩემი მეგობარი შეიძლება შემთხვევაში ალიმენტთან დაკავშირებით მოგმართავდეთ და საკმაოდ კმაყოფილი იყვნენ, იმიტომ რომ უჩი ყოფილი ქმრები აღსრულების ეროვნული ბიუროს ჩართულობის შემდეგ გიხდინენ ამ ალიმენტს ისე როგორც არის კანონით დადგენილი და ამიტომ მათი სახელით მადლობას გიხდით. დიდი მადლობა ქალბატონო თინათინ, მე მგონი მართლაც საინტერესო დიალოგი გამოგვივიდა და უბრალოდ დავაანონსებ შემდგომ სამშაბათს 14 საათსა და 10 წუთზე ჩვენ გვექნება უკვე საუბარი აუქციონზე, ელექტრონული აუქციონი, პროცედურები, პირობები, გადახდის წესები, ნივთის დათვალიერება და ასევე ელექტრონული ონლაინ მაღაზია. მოკლედ, კარგი იქნება შემოგვიყვეთ. მოკლედ, დაგველოდეთ მომავალ სამშაბათს. ნახვამდის. მადლობა, ნახვამდის. მადლობა.
ყველაფერი სახსრულებო პროცედურების შესახებ. კრედიტორის მოთხოვნის დროული დაკმაყოფილება მოვალის ინტერესების გათვალისწინებით. ბალანსის დაცვა და მხარეთა მორიგება როგორც აღსრულების პოლიტიკა. რადიო იმედის ეთერშია. გადაცემა აღმასრულებელი. თამარ აბრამიშვილთან და პაატა შამუგიასთან ერთად.